მოგესალმებით, ეს გურიის მოამბის ვებგვერდის გადაცემა. მთავარი თემაა მე მისი წამყვანი თეა იოსელიანი ვარ. ჩატარებული თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ შედეგები მმართველი პარტიის კანდიდატსა და დამოუკიდებელ კანდიდატ შორის საქართველოს მასშტაბით პროცენტული მაჩვენებელი ყველაზე მეტად მიუახლოვდა ერთმანეთს. დანიშნული მეორე ტური და განსაკუთრებული ბრძოლა თითეული ხმის დასაცავად, როგორც ბეგლარსი ორიძე აღნიშნავს, გაერთიანებული ბოროტება მის წინააღმდეგ და ოზურგეთში ზოგადად არსებული პოლიტიკური სიტუაცია. თუ როგორ აფასებს პირველი ტურის შედეგებს, ზოგადად რა მიზნით იმყოფება დღეს ოზურგეთში ქართული ოცნების ერთ-ერთი დამფუძნებელი მწერალი მირაბ შათირიშვილი, ამ კითხვებზე დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გვიპასუხებს. მოგესალმებით ბატონო მერაბ, ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ბრძანდებით. ბატონო მერაბ, თქვენ ბრძანდებით ოზურგეთელი, თქვენ ბრძანდებით საქართველოს მასშტაბით ქართული ოცნების ერთ-ერთი დამფუძნებელი, რომელიც ძალიან აქტიურად იყავით ჩართული 2012 წელს საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებში. თუმცა 5 წლის შემდეგ თქვენ დაბრუნდით ახლა ოზურგეთში და როდესაც შეიძლება და ბოლოდინი ყოფილიყო იმის, რომ ხარი დაგეჭირათ ქართული ოცნების კანდიდატისთვის, აღმოჩნდა ისე, რომ თქვენ დღეს ახართ კოტე შარაშენიძის გვერდით. შეგიძლიათ შეფასება გააკეთოთ ამის, რატო? რა თქმა უნდა, ახლა მე პირველში მიესალმები თქვენს მაყურებელს და ძალიან კარგია, რომ ეს ტენდენცია არსებობს რეგიონებში, რომ თქვენ გადაცემას გარკვეულწილად თვალსადევნებენ და გამოაქვთ ანალიზი, აკეთებენ ანალიზს. ეს მისასალმებელია. ახლა რაც შეეხება თვითონ თქვენ საანონსს, რომ სიორიძის განცხადებით მის წინააღმდეგ გაერთიანდა ოპოზიცია და ბოროტი ძალა, ეს პრინციპში ახლა თუ კი მე ვისაუბრებ და ჩემი საუბრიდან გამოიკვეთება, რომ მე არავად მის მხარეზე, ჩათვალეთ, ესე იგი ყოფილა ბოროტების მხარეზე. თვითონ მისივე განცხადება, ეს არის ოპოზიციისთვისაც შეურაცხყოფელი და არა, ესე ვთქვათ, კომპეტენტური პოლიტიკური ფიგურის განცხადება ეს. და აქედან ჩანს, რომ ის პრინციპში აკეთებდეს უნდა თავის საქმეს და არ უნდა იყოს პოლიტიკაში. და შეიძლება ახლა გაერთიანდაო ოპოზიციაო ჩვენ წინააღმდეგ სხვა რაიონებშიც ქართული ოცნების წინააღმდეგ დაგროვილი ხმებით, ყველა ოპოზიციური პარტია აქტივობდა, მაგრამ ქართულმა ოცნებამ დადო შედეგი და გაიმარჯვა ზოგან 60%, ზოგან 55%. აქ არ არის ძაღლისტავი დამარხული მასში, რომ მის წინააღმდეგ გაერთიანდა ბოროტი ძალა. მის წინააღმდეგ ბოროტი ძალა კი არ გაერთიანდა, მის წინააღმდეგ გაერთიანდა თვითონ ოზურგეთელი მაცხოვრებელი და ჯერ ასეთი გამონათქვამებისთვის ბოდიშიც უნდა მოიხადოს ძილობიანმა ადამიანმა, რომ ამომრჩეველი არ შეიძლება იყოს ბოროტი. აქ ყველაზე ნიშანდობრივი არის ის შემოკარგო, რომ მე ხლა ბეგლარ სიორიძის პიროვნებას ვერ შევეხები, არჩევია საერთოდ. კი ბატონო, მე მინდა თქვენ ზოგადად არსებული სიტუაცია შეაფასოს და არა კონკრეტულად ბეგლარ სიორიძეზე ვისაუბროთ. ის და მისი, ანუ ვის უჭერდა მხარს, ან მოალული ხმები, ბევრ ამას ამბობს, მაგრამ მე ამ ეტაპზე და აი ამ ვითარებაში არ და იმ დონემდე არ დავალ, რომ ბეგლარ სიორიძის წარსულს ან და მის პიროვნება შევეხო. უბრალოდ მე უფრო პოლიტიკური, საზოგადოებრივი ინტერესისა და აი ამ გადასახედიდან მოგახსენებთ ჩემს მოსაზრებას, იმიტომ რომ მე მინდა ოზურგეთმა კარგად იცოდეს, რასთან აქვს საქმე. დიახ, აი ეგ მაინტერესებს. აი თქვენ რა თქმა უნდა ხა პირდაპირ არის საუბრეთ იმაზე, თუმცა მინიშნება გააკეთეთ ბეგლარ სიორიძის წარსულზე. ამას რომ თავი დავანებოთ, თქვენ ამ შემთხვევაში კოტე შარაშენიძესთან თქვენი დგომა, ანუ თქვენი მხარდაჭერა კოტე შარაშენიძის, არის თუ არა ერთგვარი სოლიდარობა თუნდაც იმის, რომ კონსტანტინე შარაშენიძე ადგილზე ქართული ოცნების ერთ-ერთი დამფუძნებელი იყო და როგორც თავად ამბობს, როგორც ამას მაშინ ოზურგეთი ხედავდა 2012 წელს კონსტანტინე შარაშენიძემ საკუთარ სახლში შტაბიც კი გახსნა. ანუ არის ამის სოლიდარობა თუ აქ შეიძლება სხვა? დიახ, ის დაგეგმით, რისი სოლიდარობა? ჩემი სოლიდარობა და ჩემი ჩამოსვლა არ არის პიროვნულად კოტე შარაშენიძის გამო. ჩემი ჩამოსვლა გამოიწვია იმან და მე ბოლომდე მიყვები იმ ამომრჩეველს, ვინც კოტე შარაშენიძე აირჩია. იმიტომ რომ ფაქტიურად კოტე შარაშენიძის ხმებმა მოქსა სრულყოფილად იმის ნიშანი, რომ ოზურგეთში ამომრჩეველს უნდა გვერდში დგომა. არსად
საქართველოს მასშტაბით არ დაფიქსირებულა, რომ კანდიდატი, რომელიც იყო დამოუკიდებელი, არანაირი რესურსი მას არ გააჩნდა, მე ფინანსურ გულისხმობ, სახელმწიფო რესურს გულისხმობ და ასეთი შედეგი დაეყენებინოს. ესე იგი, გამოდის რომ ოზურგეთში ამომრჩევლის, ესე იგი ოზურგეთლების უმეტესი ნაწილი და ჯანსაღი ნაწილი ხას უჭერს კოტე შარაშენიძეს. ამ შემთხვევაში კოტე შარაშენიძე არის სიმბოლურად ის ფიგურა, რომელიც მემაძლებს საშუალებას, რომ მე დაუდგე მის ამომრჩევლს ხასში და არა პიროვნულად კოტე შარაშენიძეს. საჩი ეხება ხა თქვენ შეეხეთ სიურიძის წარსულს, ხოლმე ელემენტალურ რაღაცას ვიტყვი, რასაც მინდა თვითონ ოზურგეთლები, თვითონ ოზურგეთის მაცხოვრებელი დაუკვირდეს და დაფიქდეს. აი ნაციონალურ მოძრაობას განსხვავებით იმ პარტიისგან, რომლის დამფუძნებელი მე ვიყავი, ძალიან მახვილი ხედვა ჰქონდა პოლიტიკური და ფიგურებს ირჩევდა ისეც, რომლებსაც გარკვეულწილად ხალხში ჰქონდა ავტორიტეტი. სიურიძე რო ავტორიტეტი ყოფილიყო, მიუხედავად იმისა, მე ამით შემოვიფიქრები მის სახელს. ხო გესმით რატომაც არ მინდა რომ დღეს ბეგლარ სიურიძე ვერ გასახო. სიურიძე 2012 წლამდე ჯერ ისიც აკითხავია 2012 წელს რატო არ იდგა ქართული უცნების გვერდით, როცა დაუშვა თუნდაც შარაშენიძე და კოტე შარაშენიძის მსგავსად საკუთარ სახლებს თმობდნენ ქართული უცნებას და სასწოზედებდნენ თავიანთ სიცოცხლეს. რატო არ იყო, სად იყო 2012 წელს და 2012 წლამდე თუ კი ის იყო და ნამდვილად ამბობენ რომ იყო ნაციონალური მოძრაობისა, რატო ნაციონალური მოძრაობის დროს ის ვერ გახდა პოლიტიკური ფიგურა? იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა მისგან პოლიტიკურ ფიგურას არ შექმნიდა. ჯერ ამაზეც უნდა დაფიქროთ. მაშინ მე უნდა დაგისვათ ეხლა თქვენ კითხვა. პარტია, რომლის ერთ-ერთი დამფუძნებელი თქვენ გძანდებით, ეხლა ძალიან მკვეთრად აღნიშნეთ ის, რომ ნაციონალური მოძრაობა ყოველთვის ავტორიტეტებზე აკეთებდა სწორებას, მაგრამ ეს დაარღვია უცნება. ეგ მაინტერესებს სწორედ რატომ მოხდა უკვე მეორე? ბატონო მერა, ეს რო პირველი შემთხვევა იყო, შეიძლება მაგალითად ბატონ კოტეს დავეყნოთ თუნდაც იმ შეფასებაში, რომ შეიპარა პარტიაში როგორც თავად ამბობს და მე ხა ციტირება მოვიყვანე მისი სიტყვა. მაგრამ მეორედ, უკვე მეორედ მას მართველმა გუნდმა გამოუხატა ნდობა და ის მეორედ იბრძვის უკვე იმისთვის, რომ გახდეს ქალაქის მერი. ანუ მაშინ ამას როგორ შეაფასებთ? რასთან გვაქვს საქმე? პირველ ჯერზე აი სწორედ მაკეთკენ მივდივართ, ჩემო პარგო, რომ მე ამომრჩეველი ჩემი ოზურგეთის მაცხოვრებლები, რომელმაც ხმამისა კოტე შარაშენიძეს მე მადგვერდით დავდგები და პარალელურად გამოდის, რომ მე ამით ვისავ ქართული ოცნების ინტერესს და რაში მდგომარეობს, ეს გეტყვით ახლა. ქართული ოცნების კანდიდატი არის ბეგლარ სიურიძე. ბეგლარ სიურიძე, რომელიც იყო 4 წელი ქალაქის მერი, ხო? ქალაქი ვინ მოიგო, ჩემო კარგო? 3 წელი იყო ბატონი ბეგლარი. და გასაგებია, 3 წელი იყო თუ არა თვითონ ლოკალიზებულად ქალაქ ოზურგეთის მერი იყო, ხო? ვინ მოიგო ქალაქი? მოიგო შარაშენიძე. ესე იგი თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ქართული ოცნება ფიგურას, რომელმაც სამი წელი, რომელიც ემსახურა ქალაქს, ქალაქში უგებს მას ურესურსო და ფაქტიურად ყოველგვარი სახელმწიფო რესურსის გარეშე დამოუკიდებელი კანდიდატი. ეს იმას ნიშნავს, რომ ის როგორც პოლიტიკური ფიგურა და როგორც მერი, ის არის უკვე დისკრედიტირებული და ფაქტიურად ქართული ოცნებისთვის ახლა ამ წუთში ოზურგეთში როგორი ფონი შეიქმნა. დიახ, ეგ მაინტერესებს, უფრო პარტიის მიდგომებზე რო გააკეთო დაქცევი ამ შემთხვევაში. დიახ. ახლა თიანეთში როგორი ფონია, ხო? პრინციპში თქვათ, ერთი და 4-მას თავი დავანებოთ, მეჭიაურმა თითქმის დამოუკიდებელი კანდიდატად შეგვიძლია შევთავაზოთ, იმიტომ რომ მის პარტიას სხვაგან არ გაუშლია საარჩევნო კამპანია, ის შემოიფარგლა მხოლოდ თიანეთით. თიანეთის ფაქტიურად მოსახლეობის ნახევარმა, ნუ ერთი ხმით მეტმა, მისა მეჭიაურმა, ხო? და სახელმწიფო რესურსის მქონე კანდიდატს ფაქტიურად კანდიდატმა წააგო. ეს რას ნიშნავს? სახელმწიფო რესურსი მართულ პარტიას როცა უნდა და ვისაც უნდა იმას მისცემს მართული პარტია. ესე იგი, პრინციპში მეჭიაურის გამარჯვება ქართული ოცნებისთვის არის, ასე ვთქვათ, წარმატებული იმით, რომ მეჭიაურის გარშემო ქართული ოცნება შეუძლია გაამყაროს ამომრჩეველთა რაოდენობა და რას გულისხმობ ახლა მე? წარმოიდგინე მეჭიაურის ამომრჩეველს პლუს ქართული ოცნების, რა ქვია, სახელმწიფო რესურსი.
ხო ფაქტიურად თიანეთში უკვე ფიგურა მეტიაო. ანალოგიური მაგალითი აქვს ახლა ქართულ ოცნებას ოზურგეთში და ეს რას ნიშნავს? ქართული ოცნების სახელისუფლებო რესურსმა მიცა ხმა, რა ქვია, ბეგლა სიუძეს და ცოცხალი, აი ყოველგვარი პოლიტიკური ინტერესისა და ასე ვთქვათ, სახელისუფლებო ინტერესისა და ხელფასის ინტერესის გარეშე, კომფორტის ინტერესის გარეშე ოზურგეთის ალარმა მაცხოვრებლებმა 51%-მა მიცა კოტე შარაშიძეს. გეთანხმებით, რასაც ამბობთ, მაგრამ რა უნდა უქნას ახლა ქართული მოსება? ამ ამოჩევს ხო კარგავს. და ამიტომ თუ ქართული მოსება ახლა მოიქცევა გონიერები და მე მგონი პრინციპში ანალიზის მიხედვით ბეგლასიოიძეს ეს ხელს ჩაიქნევენ, იმიტომ რომ ბეგლასიოიძე უკვე დამაცხებულია. მე ბატონო მერამ, ეგ არ ვიცით ჩვენ ქართული ოცნება როგორ მოიქცევა ბეგლასიოიძესთან მიმართებაში, მაგრამ მეჭიაური ახსენეთ, თქვენ განსხვავებული სიტუაცია აქვს კონსტანტინე შარაშენიძეს, იმიტომ რომ მეჭიაური ქართული ოცნებიდან არავის გაურიცხავს, იმიტომ რომ მას თავის პარტია ჰქონდა, როგორც თქვენ ამბობთ, მაგრამ ქართულმა ოცნებამ გარდა იმისა, რომ როგორც თქვენ ამბობთ, სწორება გააკეთა ადამიანზე, რომელიც 2012 წელს საერთოდ არ იდგა ქართული ოცნების გვერდით, დამატებით ამისა გარიცხა პარტიიდან მისი ერთ-ერთი დამფუძნებელი. და თქვენ ახლა მესაუბრებით, რომ ქართული ოცნება ალბათ მიხვდება იმას, უბრალოდ რა სიტუაციაში მოექცა ოზურგეთი. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს მაგალითია იმისთვის, რომ ის დაფიქრდეს, ვის შეიძლება ენდოს დღეის შემდეგ თუნდაც და ვის არა? უბრალოდ ეს ანალიზი, რასაც მე ახლა ვამბობ, უნდა იცოდეს ოზურგეთულმა ამორჩეულმა, რომ ქართული ოცნების კანდიდატი ბეგლა სიუძე პირველ ტურში ეს იგივე დამაცხებაა ჩემო კარგო. როცა კანდიდატი ამხელა თანხობრივი რესურსით, სახელმწიფო რესურსით, ქალაქის ყოფილი მერი 1%-ით უგებ დამოუკიდებელ კანდიდატს, ჯერ აქ თავმოყარეობის საკითხიცაა რა. ნუ თუ თავმოყარეობა აცილოს, მე პირადად ეხლა სიუძის ადგილას კანდიდატებას მოხსნიდი. ეს მისი გადასაწყვეტია, ბატონო მერამ. მე პირადად ქართული ოცნებაში გადამწყვეტი ფიგურა რო ვიყო და სათავეებში ვიყო, იგივე გადაწყვეტილებას მივიღებდი, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ დამაჯერებლად მოიგო მთელს რეგიონებში და ოზურგეთში, რადგანაც ასეთი ფონია, რომ მისი კანდიდატი აი ასეთი დოზით ვერ გადადის მეორე ტურში, ეს ყოფილიყო ქუთაისის მაგალითი, სადაც 59 და რაღაც 7 მიათედი აქვს ქუთაისის მერობის კანდიდატს ქართული ოცნებიდან, გასაგებია, რომ იქ პრინციპში რაღაც პატარა ისინია და ბალანსი სხვანაირად დადგა და ერთი ნაბიჯი უნდა და გაიმარჯვეს. მაგრამ ოზურგეთში ხო ცხადია, რომ დამოუკიდებელმა კანდიდატმა ფაქტიურად წელში გატეხა ქართული ოცნების კანდიდატი, რომელსაც რაღაც დამაჯერებლობით მაინც უნდა, რომელიც დამაჯერებლობით უნდა გადასულიყო მეორე ტურში, ხო? აქ უკვე თვითონ ქართული ოცნების სათავეებში უნდა დაფიქრნენ, რომ მათ მერი თუ კი გაიმარჯვებს და ეხლა სახელმწიფო ძალა ყველაფერს შეეცდება, რომ გაამარჯვებინოს, ეს ფაქტია, ხო? და მე პირდაპირ მოუწოდებ ქართული ოცნების ხელმძღვანელობას და მე ამას თბილისიდანაც გავაკეთებ და მე ჩემს ოზურგეთლებსაც მოუწოდებ, რომ ესეთი პრეცედენტი არ დაუშვან ოზურგეთში, რომ მათ ყავდეთ დისკრედიტირებული მერი. პოლიტიკურად ის უკვე დისკრედიტირებულია, ჩემო. იმიტომ რომ მისი გამარჯვება ეს ყველა შემთხვევაში იქნება ნაზალადევი. მისი გამარჯვება ყველა შემთხვევაში იქნება მოსყიდვით გამარჯვებები, გამარჯვებებიდან მე ამას პირდაპირ ვამბობ და არ მეშინია მისი დამცველია და მე მის ინფორმაციებიც მაქვს, რომ თვითონ ახლა მე არ ვამბობ, რომ ქართული ოცნების პოლიტიკური ნებაა ეს და ზემოდან კარნახობდნენ მას, რომ თანხები დარიგებულიყო. მე მაქვს ინფორმაცია, რომ ურექში სადაც თუნდაც ბიზინა ივანიშვილის ასე ვთქვათ ოჯახი ცხოვრობს და მე ყველაფერს შევესწრები, რომ ეს ბიზინა ივანიშვილის ყურამდე მივიდეს, რომ მისი ძმა, მისი ძმის ცოლი იქ ვიღაცები არ გაისვანოს, იქ ლაპარაკი მიდის თანხის დარიგებაზე. ამას წოდები მოსდევსო ბიზინას ზალი თვითონ თურმე მონაწილეობდა, მე ამჯერ ამისი, მაგრამ და სხვა სოფლებშიც ამის კადრები არსებობს, ბატონო მერა. დიახ. ამის კადრები, მე არ ვიცი კადრი არსებობს, იმის ფულის დაიგება იყო თუ არ იყო. მაგრამ რომ აი დვარზუში მაგალითად ჩემ სოფლებში ვიყავი, კონსტანტინე ჩემი სოფლელია. მე ვინმე ნახა ოზურგეთელმა, მე ჩამოვიდა კონსტანტინე კოტეს ხარი დაუჭირე. მე ახლაც ვამბობ, რომ მე პირადად კოტეს ხარის დასაჭერად კი არა ვარ ჩამოსული.
Сулис гаиба арапри შეიძლება сулис შესაძლებელი თან არასებს ისე ბატონო მე რა ცოტა კომიკურად ხო არ ჩანს ახლა თქვენ კიდე ერთხელ უსვავ ხას პარტიის იმ პარტიის დამფუძნებელი რომელიც სწორედ იმ ყველა მანკიერ მხარეს აპროტესტებდა სწორედ ამ პროტესტის ძალით მოვიდნენ ისინი ხელისუფლებაში რომ აღარ შეიძლებოდა არჩევნების ადამიანების მოსყიდვა ახმების ყიდვა არ შეიძლებოდა ძალიან ბევრი ძალადობრივი მეთოდები აი არჩევნებში ყველაზე უხეში ჩარევის ფორმები ჩვენ ნახეთ მაგალითად ოზურგეთში იქ იყო მიკროავტობუსებით ადამიანების მიყვანა იქ იყო მე ვსაუბრობ მხოლოდ იმაზე ისი ოფიციალური ფაქტები ჩვენ გვაქვს ამ შემთხვევაში როგორც მედიის წარმომადგენლებს იქ კი ბატონო იყო ფაქტი რომ ესე 15 ლარიანი სიებია ჩვენ ეს იყო ძალიან ბევრი ბიულეტენების აი ოთახის დატოვება იმ შემთხვევაში, როდესაც ხმები, ანუ ის, რასაც აპროტესტებდა პარტია, წინა მართლობის დროს, დღეს მივიღე, თქვენ აღნიშნეთ ახლა საუბარში, რომ ყველაფერს გააკეთებს მართველი გუნდი, რომ გაიყვანოს მისი კანდიდატი. ეს რას ნიშნავს? ანუ არჩევნები გადაიქცა უკვე ერთგვარ ძალადობად. ანუ ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ მეორე მხარეს უპირისპირებს თავის კანდიდატს, ამ შემთხვევაში თქვენ თვლით, რომ კოტეში არაშენიძე ესე მარტივად შეიძლება წართმეული ხმები დათმოს? ახლა არის ერთი ასეთი ჭეშმარიტება, რომ მე ყველა პარტიას პატივს, იმიტომ რომ მე სახელმწიფოებრივად ვაზრობდი და პირადად ჩემი კეთილდღეობისთვის არ გამოვდივარ და ჩემ კეთილდღეობას არ ვაკავშირებ ჩემი ქვეყნის ბედს, მე პრინციპში გარკვეულწილად პარტიები, რომლებიც რაღაც ქულებს აგროვებენ და მათ მომხრეები ხავთ, მე იმ მომხრეებს პატივს ვცემ და ვეთაყვანები, იმიტომ რომ ისინი ქართველები არიან და საქართველოს მოქალაქეები არიან. ცხადია ახლა მეორე ადგილზეა უკვე მუდმივად 2012 წლის შემდეგ არჩევნების ნაციონალური მოძრაობა მათ ხავთ ამომრჩეველი და მე იმ ამომრჩეველს პატივს ვცემ, მაგრამ ესე ცხადია, რომ ძალიან ცუდი მემკვიდრეობა ერგო ქართულოს და საუბედოდ ვერ გაიქცა ამ მემკვიდრეობას. ძალიან ბევრი რამეში აიღეს მაგალითი ზოგადად. ანუ რასაც აპროტესტებდნენ იგივე ზიმეორებენ და აქ რამეა. კოტეში არაშენიძე, რომელიც დაუშვათ და გინდა მერაბ შათიდიშვილი, რომელმაც დაუშვათ 2011 წელს, როცა ქუჩაში უკვე ვეღარ მედავდა ვერავინ გამოსვლას, ჯაჭვებით კუტანიძე და სოსო ჯაჭვიანი ქუთაისიდან გელათიდან სამების ეკლესიამდე ქარაშოთში თოლში ფეხით, ეს ჩემი აქცია იყო და ფაქტიურად არაფერი მე მაგაში არ მომითხოვია და საერთოდ შემდეგ მე რაც გავაკეთე ბერმან ბერივე დაიკეთა სტატულოს სახელმწიფოზე თავისი სახლი თავისი ესე იგი ღირსება ყველაფერი ჩადო და უშუალოდ 2012 წელს არჩევნებში და უცე ჩადო იღვაცა და მოყავთ ადამიანი რომელიც ემსახურებოდა სხვას მაგრამ ემსახურებოდა როგორ ეხა კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ ისო ღირსეული პოლიტიკური ფიგურა ყოფილიყო შეიძლება როგორც კაცი და ადამიანი ღირსეულია მე მას არ შევეხები მაგრამ პოლიტიკური ფიგურა ყოფილიყო როგორც ღირსეული აუცილებლად გამოიყენებდა მას ნაციონალური მოძრაობა როგორც ღირსეულ ფიგურას ნაციონალური მოძრაობა არ გაიკარა და პოლიტიკურ ავანსცენაზე არ შეუშვა და აი ესეთი კაცი უცებს 2012 წლის შემდეგ გადმოდის გადმოპოვტის და ქართულ ოცნებაში მე მიუხედავად ამისა სამი წელი არის ქალაქის მერი და ქალაქში უგებს მას დამოუკიდებელი კანდიდატი ესე იგი ამით რისი თქმა მინდა იცით ოზურგეთის მოსახლეობა უნდა იცოდეს რომ მას უკვე წაგებული აქვს არჩევნები მანეს წააგო პირველივე ტურში წააგო არჩევნები და თუ მათ ოზურგეთს ასეთი ის კი არა მისი სოფლელებიც აი კონჭკათი და ის მხარე უნდა დააფიქრდეს რომ აქ არადი მარტო ისიც პოლიტიკა ეს არ არის ჩემიანია ჩემი გვარისა ჩემი მეზობელია ეს არ არის როცა სახელმწიფოებრივად აზონებდა რატომ არ უნდა იაზონოს კონჭკათელებმა თუნდაც იმ სოფლებმა სადაც გაიმაძვა სიონიძემ სახელმწიფოებრივად უნდა იაზონოს ჩემო კარგო იმიტომ რომ ჩვენ ვიცით საქართველოს ისტორიაში პიროვნებები ვიც შვილი გაწინა ქვეყნისთვის და სამშობლოსთვის და თუ მათ ოზურგეთის სიკეთე უნდათ მაშინ რაღაც ნათესაური და იმის სოფლის და მეზობლური იმით არ უნდა მისცენ
ხმა სიონიძეს. ეს ეს მისეხა. თქვენ ამომრჩევლის პოლიტიკურ უმწიფრობაზე საუბრობთ ამ შემთხვევაში, როდესაც ხას უსვამთ იმას, რომ სამსახურის დაკარგვის საშიშროება ზოგადად ეგ შიშიც აღარ უნდა არსებობდეს უკვე, იმიტომ რომ თუნდაც ის ბიუჯეტით ხელფასის მიმღები ადამიანი არ აქვს მნიშვნელობა, ეგ ნებისმიერი ვინ იქნება და რა სახელის დაგვარის, ის ბიუჯეტის თანხა ეკუთვნის იმ ადამიანს, რომელშიც ჩემი წვლილი მეტი შემაქვს. აქედან გამომდინარე, ხო, რატომ ვერ გათვალა ქართულმა უცნებამ, ეგ მინდა თქვენგან მოვისმინო, რატომ ვერ გათვალა ქართულმა უცნებამ ყველაფერი ის, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ? აი, უნდა ხდება აუცილებლად გაცემთ მაღაზია ჩემო თია პასუხს, უბრალოდ აქ არის ერთი მომენტი, რომ სოფლები, სადაც გამოიმარჯვა სიონიძემ, ხო, უნდა დაფიქრდეს იმაზე, რომ სიონიძემ წააგო იქ, რომლის ხელშიც იყო სამი წელი ადგილმდებარეობა და წააგო ის ადგილმდებარეობა. ესე იგი, კარგად ვერ არის საქმე. მე და სოფლები, რომლის ქართული უცნობის კანდიდატები, ეხლა მე მაქვს ინფორმაცია, რომ ისინი აწუნებენ, აი დეპუტატებს გეუბნებით, ა მუნიციპალიტეტების სოფლების დეპუტატები, რომლებიც აწუნებენ სოფლებს, სადაც გამოიმარჯვა სიონიძემ, რომ იმის შარაშენიძეს გამარჯვების შემთხვევაში ისინი არაფერს გაუკე, შარაშენიძე მათ არ გაუკეთებს არაფერს, იმიტომ რომ სიონიძეს მიცემ ხმას. ეს ხო ტყუილია, ეს ხო დეზინფორმაცია, ეს დემაგოგია პირიქით. მე ვიცი რომ და დაწუნებული ვარ, სიოდიძე არ გაუკეთებს იმ სოფლებს არაფერს, სადაც გამოიმარჯვა შარაშენიძე და შარაშენიძე იმ სოფლებს გაუკეთებს, უფრო გაუკეთებს, რომ დაანახოს, რომ მესმის, ბატონო მერაბ, თქვენი დამოკიდებულება მესმის, კოტე შარაშენიძის მისამართი, მაგრამ არის კოტე შარაშენიძის მისამართი დამოკიდებულება. ეს არის თვითონ ფონის და ამომრჩევლის და ამარჩევნების, რაც დადგა შედეგი ოზურგეთში, ამის დამოკიდებულება. რაც შეეხება ახლა შეცდომებს ქართული უცნობის, ქართული უცნობი, როგორც ყველა პარტიას აქვს უამრავი შეცდომა, ასევე აქვს უამრავი შეცდომა ქართული უცნობასაც. ქართული უცნობამ შეცდომა, ეხლა მე არ გეუბნები, რომ სასამართლო იმაში ჩაერია, მაგრამ მე ვიცი და დაძმნებული ვარ, რომ ფაქტიურად თიანეთში აბსოლუტურად არ იყვნენ წინააღმდეგი და არც აღშფოთებულნა, რომ გამოიმარჯვა. ანუ თქვენ ამბობთ რომ ბრძოლას აქვს აზრი და ქართული ოცნება ამ შემთხვევაში არ არის წინააღმდეგობაში, დიახ. ქართული ოცნების შეცდომის გამოსწორება იქნება, თუ კოტე შარაშენიძე არ გამოიმარჯვებს პატიოსანბრძოლაში. თუ კოტე შარაშენიძეს მისცემენ იმის საშუალებას, რომ იბრძოლოს პატიოსნად, ესე იგი ფაქტობრივად მოწინააღმდეგე ყავდეს პატიოსანი მებრძოლი, არ მიცემენ საშუალებას სიონიძეს, რომ მან სხვადასხვა გზებით, ხვანჯებით, მოსხიდვებით, თანხების გაცემით, დაშინებებით გამოიმარჯვოს, ეს ქართული ოცნების პლუსი იქნება. თუ ქართული ოცნება შეეცდება, რომ გამოიმარჯვოს სიონიძემ, ეს იქნება შეცდომაზე დამატება, იმიტომ რომ ქართული ოცნების შეცდომაა სწორედ სიონიძე კანდიდატი. კარგი, და მე მინდა თქვენ ბოლო კითხვა დაგისვათ, იმიტომ რომ ჩვენი საეთერო დრო იწურება. მეორე ტურთან დაკავშირებით თქვენი პროგნოზი როგორი იქნება, იმიტომ რომ თქვენ გაუსვით ხაზი, ბევრ უარყოფით ფაქტორს გაუსვით ხაზი, რითიც შეიძლება იხემთხვანელოს სახელისუფლებო კანდიდატმა. ანუ ის რაც ნახეთ პირველ ტურში და რისი ფაქტებიც გვაქვს, თქვენ ამბობთ, რომ იმაზე უფრო მეტად შეიძლება გაძლიერდეს, გნებავთ მოსყიდვა, გნებავთ ფულის დარიგება, გნებავთ ის 1000 манипуляციები, რაცაც არჩევნების დღეს აქვს ადგილი, მაშინ რას უნდა ველოდოთ მეორე ტურში? ოზურგეთი, დიახ, ოზურგეთელი ამომრჩეველი, რომის 51%-ზე მეტი კონსტანტინე შარაშენიძის ხარჯი დაგდო. კიდევ ერთხელ აი სურათი და ნათელი იყოს გეტყვიდები. 84% სიონიძის. 53 კი ბატონო. 53%. ეგ არის დაახლოებით 25% სახელმწიფო რესურსი. სახელმწიფო რესურსზე მოგახსენებთ, სახელმწიფო რესურსი თვითონ ხელისუფალს და ხელისუფლებას როცა დაჭირდება სახელმწიფო რესურს, გადაიყვანს იმ დინებაში, სადაც უნდა. ესე იგი, ფაქტიურად არჩევნებში სახელმწიფო რესურსი გამარჯვება არ ნიშნავს გამარჯვებას. გამარჯვება ნიშნავს იმ ამომრჩევლის მიხედვით, რომელიც არ ეკუთვნის სახელმწიფო რესურსის რიგებს. კოტეს აქვს 51%, ხო? ეს 51% არის ოზურგეთელი, სუფთად ოზურგეთელი ამომრჩევლის პროცენტულობა. ამიტომ ხელისუფლება უნდა დაფიქრდეს და მიხვდეს უნდა, რომ ოზურგეთმა ხმა მისცა დამოუკიდებელ კანდიდატს. და პრინციპში მეორე ტური ყველა შემთხვევაში ოზურგეთში, თუ არ დაგვიგვინდა იმით, რომ არ გამოიმარჯვა აი ამ 51%-მა, რომელიც არ შედის სახელისუფლებო რესურსში, ისინი ქართული ოცნება მიიღებს მერს ოზურგეთში,
დისკრედიტირებულს. ოზურგეთის საზოგადოება იქნება გახლეჩილი. 4 წელი ოზურგეთს არ ექნება სიკეთე, იმიტომ რომ აი ეს მე ვერ გააკეთებს იმას, რაც უნდა გააკეთოს ხალხის მიერ არჩეულმა მერმა. აი ამ მერის გამარჯობა, ქართული ოცნების შეცდომით დაკავებული მერის გამარჯობა, ეს იქნება 4 წელის შეცდომა. და თუ ამას ოზურგეთელი ამორჩეველი მოითმენს ამ შეცდომას, ხო? მაშინ ჩვენ გულები ვერ ვაზონებთ, არ აგვაქვს პოლიტიკური, ასე ვთქვა, ხედვა და ვაზონებთ მას ადამიანს მეზობლობის, მეგობრობის და ნათესაობის მიმართ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ ბატონო მერავი, მისთვის რომ დღეს ჩემს გადაცემის სტუმარი იყავით, ამორჩეველი ალბათ თავის სიტყვას იტყვის მეორე ტურში. მე ჩემს მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ დღეს ჩემს გადაცემის სტუმარი გახდათ ქართული ოცნების ერთ-ერთი დამფუძნებელი მწერალი ბატონი მერავ შათირიშვილი. მე მომავალ გადაცემამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.